გადაწყვიტა, რომ გადავიდეს დიეტაზე. ხო, ვითო. აი, არ უნდა იყო აგერ რო არ შეჭამ. რომ მოდის ჩუმად მეუბნება 4 კილო. გაჩუმდი! 7 კილო. გაჩუმდი! და თუ არაფერს არ ამბობს, ესე იგი ვერაფერი ვერ დეიკლო. სწორად მივხვდა. იმ დღეს რომ არ გეტყვის არაფერს წონაზე, მე არ ვეკითხები, მე ასეთიც მომწონს და მიყვარს რა ფერიცაა და. ხო. თუ არ თქვა იმ დღეს აფერი წონაზე, ესე იგი არაფერი არ დეიკლო. დინო, რა ფერი შევწვი, აგერ ნახე. შენ რომ გეძინა მამასობაში. მე რომ მეძინა. ეს ის ხო არა, ხო არ გამოუყვანი წირვა. არა, არა. შემიჭამა ყველა ჯაჭვთა ქაცმები. იმას ვერ დავკლავ, იმას ესმა რომ წავა გურიაში გავათავ. აა, უი რას ამბობ? ხო, მამაჩემთან დავაბრუნებ უკან. გურიიდან ჩამეიყვანე და ხა შენ გურიაში არ. არა, აქენ გადაჭამა ყველაფერი. არა, აგენი არა, აგი ვიყიდე ნინო. გუშინ წინ რო ვიყავი დიღმის ბაზარში ცოცხლები ვიყიდე. აჰა. ორი ცალი ვიყიდე ცოცხალი შარშანდელი ვარიები. ნახე რა ფერი გამევიდა. უფ, უფ, რა. მე ჩავნახე. რას უკეთებ ახლა მაგას შენ? მე ხო მითხარი ცოცხალი წვენი მინდაო. ხო, ხო. ჩავნაყე თხილი, თხილს კიდე სულ სხვა გემო აქვს. მინძვის ბაჟე და ეს არის ცოცხალი ბაჟე თხილით, ახალი ქინძი, ცოტა ნიორი, მწვანე წიწაკა და მარილი. უფ, ნახე რა ფერი გამევიდა აი და ხრამუნებული, კაი გამევიდა. რა გენაცვალოს ჩემ. საზანოს ქათამიაო მან მითხრა. აა, უი რას ამბობ? ხო. საზანოს ქათამი და შენ საზანოელი რომ არა, რა ქვია, რა ქვია? ნანა, ნანა. ნანა. აი ამოვიღე ახლა ეს ჩემი სუნელი, ცოტა ძმარი დავკარი და ეხლა წყლით გავათხელებ და შენს ბაჟმას დაჭრილ აი, ქათამი ნანას ყოფილა? წიწილებს მოვასხამ. საზანო ყოფილა დედა. ქათმების ნახე რა მისი სილამაზე და რა მისი გემი. გოჭებისაც საერთოდაც ყველი საზანოს ყველია ცნობილი. არ შენ გენაცვალოს. ამაზე უკეთესი საჭმელი არსებობს ნინო? უფ, თან კარგად შემწვარია. ხო იცი რანაირი საჭმელი ქვით ადრე რო იცოდე ხოლმე. რა ფერზე ხარ გაფურჩქნილი, რეიზა არ იმჩნევ, ამ ფერის სამზარეულო სადმე გინახავს? გადასარევია რა ფერებია ნამდვილი. შემახედე რა. მოდი რა გასინჯე და მითხარი მარილს თუ მეტყვი დავამატებ რა გეხლა. იცი რა, მარილი ქონდა იმას, შენ იცი კაი გასინჯვა. შემწვარს ქონდა მარილი. გამახსენდა თევზს უკეთებდნენ ჩვენები ამას. კი. ნედლ თევზს. მე მივხვდი რომ მაგას არ აქვს საერთოდ წიწაკის გემო წიწაკა არ აქვს საერთოდ. აჰა, დავამატოთ ეს წიწაკაც. ნახე რა ლამაზი ფერებია. ჩავიდინე მხატვრობა. ეს იყო ეს ჩვენი კულინარიული მხატვრობა. გადეირია ბაღის სტუმრები გაგიჟდენ. უყურებს ყველა თვალს ვერ წყვეტენ. უფ. შენ გეიხარე რა საჭმელი. ეს გამვლებს და გამოვლებს ყველას ვაჭმევ. რამდენ გამოვლებს და მე არ დამტიო ისე. ნახე. ნამდვილად. გემრიელი ჯამიც გემრიელი. კი, კი, მაინც სხვამ უნდა თქვას ისე ნინო, შენ რომ აქ. სხვა არაფერი ტყუის, მე გავაკეთე და მე უნდა გავსინჯო, სხვამ რა იცის, აი ეკრანიდან. შენ ისმენს რომ აძლევენ კიდე, მე არ ვიცი, აგ მე ვარ აქა და მე უფრო არ ვიცი ამის გემო. ხო, არა, ასე არ უნდა ქნა, ისე არ უნდა ქნა. აი მე ხო. თან თუ ჩვენ უნდა შევჭამო. კი, რა ფერ გითხრა შენ და შენი კანტორაო. შენ და შენი კანტორა და შენ და შენი ზურა არ მიყვარხართო. და გიყვარ მერე. ხო და შენი გაკეთებულია და მე ვთხარ დედა არ დამყოფ, მოდი ხაჭაპური მაქვს შენთვის გამომწვარი. სტუმრები მყავს საღამოს და იმას დავახვედრებ. აი გუჩი ჩანთაში არ ჩაბედე. არ ჩაგეთე. არა წეიღებდი? ისეთი გემრიელი უკვე დედამთილი ხომ მყავს სახლში? ისეთი სურნელია დედამთილი თოფ. აიღო ახლა ბაზარში. რომ მოდიოდი. გუშინ მწვანილები ნაირნაირი, უკვე წასული სიმაღლეში ქინძი იყო, კარგი მწვანე, მხალეული იყო, ჭინჭარი, ეკალა შემოვიდა. ყველის ისეთი არჩევანი იყო, რომ შენც კი ვერ დაიწუნებდი. ნაირნაირები პატარა-პატარა თავები. და შემოვიდა მარნეულის პამიდორი ტკბილი, კარგები როა. პატარები. პატარები. შენ რომ მოქონდა ჩემთან პატარები. ხო, ძალიან გემრიელია. შარშან ერთი ბიჭი დადიოდა თავის ცოლთან დედასთან და ჩემ თავისი მოქანდა თავისი ბოსტნის პროდუქტი. ხო. გემრიელი, კაი და თვითონაც იყვნენ ძალიან საყვარელი ცოლ-ქმარი ხო. ლამაზები, მარნეულელები და მაგ იგია შენ რომ პირდებოდი წაგიყვანო? ხო და სულ პატიჟებდა ჩამოდი, ჩამოსულა ახლა. ხო. გადმოუყვანია შვილები ქართულ სკოლაში დიღმის მასივში, უქირავებიან მაღაზია და სხვის მოყვანილს ყიდის იქ და პამიდორი მექნება მარტო წელს ჩემი. და დიღომში თუ ცხოვრობ, პამიდორი არაფერი იქნება მარნეულში. ყმა მეყავს იქ. ეგ ცუდი ამბავი. რა ვიცი, რა გითხრა. რა ჩემი საქმეა, ყველა მიცის მისი ცხოვრება, მაგრამ მასე მეც წამოვედი აგერ გურიიდან და კი ვარ აგერ გამაგრებული. შენ წამოვიდი 50 წლის წინ. 50 წლის სულ არ ვარ ნინო. 30 წლის წინ წამოვედი. მე ვარ ახლა 47-ის და 17-ის თბილისში შევიქელი. ხო. მე 16 წლის წამოვედი 45 წლის წინ. გონია დღევანდელი კინო დამთავრდა ნინო, რა ვიცი. მთლად არ დამთავრდა. იგენთან არ წაგვიყვანენ იმ მარნეულში რომ და სადღა დაკეტილი აქვთ უკვე ეს. კაი რა. კარგია, კარგია. დღეს გეიხარებ ჩემი სტუმრებიც. ბედნიერი ვარ ნინოს ოქროები რომ არ ჩაუცვინდა საჭმელში. დღეს 7 კილოთი ნაკლებია ვიდრე იყო წინა კვირაში. წინა კვირაში 4-ით ნაკლები იყო, დღეს 7-ით. რატო ამბობ, დედა? რა რაფერ ვამბობ, რაია მანქანე უთქმელი გალამაზებული ხარ, ჩამოთხელებული გაქვს. მაშინ მეტი ვარ. ნაკვთები. კაი, ბასე. ხანდახან ტორტები უყვარს და ჭამს. და ერთი კვირის დიეტა შეეყრება წყალში, ტორტს რომ შეჭამს. სულ ტყუილა იძახი ხა, ამას მაინც შევჭამ. მაგი რა სადიეტოა კაცო. აი ხო თლა დიეტურია აგი. ყოველდღე უნდა ჭამო ეს დიეტური. ეს დიეტური. შენ ტორტებს მიერიდე და მაგით უკვე აგრე გაწყენს ნახე, ასეთიც მომწონ ხარ, რაფერიც ხარ. ხუთი მაქანა რომ იყო მაინც მეყვარე. მოვიდე და ეგ ეს კაცი გიყურებს, გადირია, ვერ გაშორებს თვალს. მე ვეწონე? ხო. კაია, წავალ მე რუსეთებში ახლა. კაკა. რუსეთებში რა უნდა ქნა, რესტორანს გახსნი მოსკოვში? რას ვიზა? მოსკოვში. ო, დაგესევა ხალხი. მოსკოვში გავაკეთებ, კაი. ეკუთვნის რომ გულში მოსკოვში.